მოგესალმებით TIAGE-ზე. მარიამ შარმანაშვილს საზოგადოება უკვე კარგად იცნობს. ქართველი ფიტნეს ინსტრუქტორი სოფი ლორენის ვაჟის კარლო პონტის საცოლეა. ცნობილი დირიჟორი ქართველი შეყვარებული სამშობლოს ხშირად სტუმრობს. ახალი წელი საქართველოში აღნიშნა, ასევე საყვარელ ქალთან და მის შვილთან ერთად ბათუმში გაატარა შვებულება. ამჟამად მარიამი შვილთან ერთად იტალიას სტუმრობს და საყვარელ მამაკაცთან ერთად ცნობილ კურორტებს სტუმრობს. სოციალურ ქსელში ქალმა გამომწერებს ბედნიერების საიდუმლო გაუმხილა. ვინც ამ სტორის ნახულობთ და ჯერ არასოდეს კი მოგზაურიათ, გული არ გაიტეხოთ. ყველაფერი წინ გაქვთ ჩემო მეგობრებო. ორი წლის წინ პირადად მე რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, პასპორტიც კი არ მქონდა. პირიქით ოცნება მოგზაურობაზე და კიდევ ბევრ რამეზე დიდი ხნის განმავლობაში აუხდენელ ოცნებად მრჩებოდა. ოცნებებმა მანამ არ დაიწყო ახდენა, სანამ არ შევცვალე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ჩემ საზროვნებაში, ჩემი წარმოდგენა საკუთარ იღბალზე. დავიწყე იმის დაჯერება, რომ ვარ ძალიან იღბლიანი, თუ ყოველდღე თქვენს ატყვით სარკეში საკუთარ თავს, რომ იღბლიანი ხართ, სამყარო დაგიჯერებთ და მოგექცევათ ისე, როგორც იღბლიანს. ამ ძალიან პირად დეტალს იმიტომ გიზიარებთ, რომ მინდა ჩემს გარშემო ადამიანებს უკეთესი მომავლის რწმენა გაგიჩნდათ და ირწმუნოთ, რომ პოზიტიურად ფიქრს დიდი ძალა აქვს, წერს მარიამი სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.